აბა საღამო მშვიდობის, მოგესალმებით ლოტო 5.35 ოქროს ბურთის მოთამაშეებს, ადამიანებს, ვინც შეიძინეთ ბილეთები და ახლა უკვე მზად ხართ, რომ შეეჭიდოთ საკმაოდ მსხვილ და მიმზიდველ თანხებს. მოდი ვიდრე მე გადავინაცვლებდე ჩვენს ჯადოსნურ ღილაკთან და ვიდრე ავახმაურებდეთ დღეს ჩვენს ლოტოტრონს, პირველ რიგში აუცილებლად უნდა შეგახსენოთ როგორც Facebook ასევე YouTube მაყურებლებს ჩვენი დღევანდელი საპრიზო ფონდები, რომელიც კვირიდან კვირამდე არის სულ უფრო და უფრო მზარდი, მაგრამ დღეს მონაცემებით როგორც ხედავთ, ის შეადგენს 207,276 ლარს. მეორე საპრიზო კატეგორიაში საკმაოდ მსხვილი და კარგი თანხა არის მოგროვებული, 23,000 ლარზე მეტია ის უკვე და დღეს არის რიგით 2620 ტირაჟი და ეს ტირაჟი იყოს წარმატებული თითოეული თქვენგანისთვის. წავედით აბა, ავითვალეთ. 3, 2, 1 და დავაჭირეთ ხელი. ავახმაურეთ, რა თქმა უნდა, ჩვენი ლოტოტრონი და დაველოდოთ ეხლა რა ციფრთა კომბინაცია გვექნება დღეისთვის. შემოგთავაზებთ თუ არა ჩვენი ლოტოტრონი დღეს ოქროს ბურთს, რომელიც ასე მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ჯეკპოტს გამოვკრათ ხელი და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ იღბალს აუცილებლად მოვარტყავთ ყველანი ერთად მიზანში. პირველი ბურთი და ისიც, ის გახლავთ 30, პირველი მომგებიანი ბურთი, რომელიც მოთავსდა დანიშნულების ადგილზე. დავალოდოთ უკვე მეორე მომგებიან ბურთს და ვნახოთ, იქნება თუ არა ასეთივე მაღალი მეორე მომგებიანი ბურთიც. და აი ისიც შედარებით კი არა, საკმაოდ დაბალი ციფრი შემოგთავაზა, 3 გახლავთ. მეორე მომგებიანი ბურთი, მოკლედ მაღლით დავიწყეთ, დაბლით გავაგრძელეთ, საინტერესო ამჯერად იქნება თუ არა საშუალო და აი ნამდვილად საშუალო ბურთი შემოგთავაზა, 16 გახლავთ მესამე მომგებიანი ბურთი. ოქროს ბურთი ჯერჯერობით არ ჩანს, მაგრამ იმედი დავიტოვოთ, რომ ის აუცილებლად ჩამოვარდება დღეისთვის. 8 გახლავთ მეოთხე მომგებიანი ბურთი და კვლავ ავხმაურდეთ ახლა და ვნახოთ რა იქნება შემდეგი. აბა, ლოტოტრონო, გაახარე ჩვენი ერთგული როგორც მაყურებლები, ისე ლოტო 5.35-ის მოთამაშეები და მეხუთე ბურთი ადგილზე გახლავთ და ის არის 17. კარგი, ასე და ამგვარად ჩვენ გადავიმეოროთ დღევანდელი ციფრთა კომბინაცია პირველ რიგში, დავიწყოთ 30-ით, გავაგრძელოთ 3-ით, 16, 8, 17. აი ეს გახლავთ დღევანდელი ციფრების კომბინაცია და ბუნებრივია შედეგები ძალიან მალე წამოგვეწევა. ჩემგან ხელმარცხნივ ისინი აუცილებლად გამოჩნდება, მაგრამ მანამდე მე უნდა შეგახსენოთ ის მთავარი, ყველაზე მნიშვნელოვანი ნაბიჯი. იმ შემთხვევაში თუ თქვენ გსურთ, რა თქმა უნდა, მოიგოთ 5.35-ის ფარგლებში, როგორც ჯეკპოტი, ისე მეორე საპრიზო კატეგორია და საკმაოდ მიმზიდველი თანხმები, რა თქმა უნდა ითამაშოთ. თამაშის აუცილებელი წესი კი მოგეხსენებათ არის ის, რომ აუცილებელია გქონდეთ ბილეთი ხელში. ამისთვის კი შეგიძლიათ ეწვიოთ საქართველოს ეროვნული ლოტარეის საიტს www.loto.gr, ასევე ლოტოს ჯიხურებს, რომელიც მიმოფანტულია საქართველოს მასშტაბით და ყველა სერვის ცენტრს, სადაც ასევე შეძენთ ბილეთების შეძენას და თუ შეიძლება შედეგები ვთხოვ ტექნიკურ გუნდს, რომ დამაწიოს. 867 ბილეთი გახლავთ გამარჯვებული, მესამე, მეოთხე, მეხუთე კატეგორია. დღეისთვის შედეგები აი ასეთია და აუცილებლად გახსოვდეთ, რომ იგებს ის, ვინც თამაშობს, მოგება, რა თქმა უნდა, შეუძლია ყველას, ამიტომ იაქტიურეთ და კიდევ უფრო დიდი და გაზრდილი საპრიზო ფონდებით დაგიბრუნდებით დროებით.